Kompensatsiya dumili sanaslot, shantazhis fakti organizatsiya saertsashoriso gamjirualobashi, Nina Khatiskatsi metsxre aghtan orkurian dumils arghobs. Ekskluzivuri masala, romelis man dghes gadmoktsa, es aris Mark Malenis, EKG gaurtsa da Nana Khatiskatsis saobis 35 tsutiani audio chanazari. Saertsashoriso gamjirualoba sakartvelos direktori da gamgeobis tavshdemare Nina Khatiskats samsakhurdan ukhmauro tsaslas tkhoven. Sanaslot ki kompensatsias da karg rekomendatsias tavazoben. Uprometits uaris miqebis shemdeg mas daemukhren rom akhali samsakhuris modzebna ga Aks tu aran kola pers politikuri mizezi archivnebamde ori tvitadre im tandam shomlis gatavisuplebam romelis khelisuplebisadmi kritikuli dasqnebit gamoirchoda echobi tavidanve gaachina amechobs dghevandeli audio masala kide upro amqarebs საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი აცხადებს, რომ ორგანიზაციის აღმასრულებელმა დირექტორმა და ბორდის თავმჯდომარე მარკ მალენმა 20 ივლისს ის სამსახურიდან შანტაჟის გზით გაუშვა. ხატისკაცმა ამ თემაზე საუბარი მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც დღეს დაგეგმილი გამგეობის ხდომა ჩაიშალა, რადგან მარკ მალენი ამერიკაში წავიდა. ამგვარი სქემა შემომთავაზეს. პირდაპირ მითხეს, წადი სვანეთში, სვანეთში ჩემი ოჯახი ბავშვი ახლა იქ არის და პირდაპირ მიმითითეს, რომ ეს სვანეთში წადი. იღე ეგრეთ წოდებული ვითომშვებულება, თუმცა არ მიცე ინტერვიუები მედიას. იმ წუთზე უარი განვაცხადე ამგვარ გეგმაზე და ამ შემთხვევაში უკვე მითხრეს, რომ რეალურად მაშინ ვერ მოხდებოდა ჩემთვის ვერც კომპენსაციის მოცემა, მარტო მითხრა კიდეც, რომ მე ახლა გამიჭირდება ამ შემთხვევაში შენთვის კარგი რეკომენდაციის გაწევა და იცოდე ეს შეიძლება შენთვის იყოს საზიანოც მომავალი სამსახურის მოსაძებნად. ვთქვი, რომ ეს იყო ერთგვარი შანტაჟი და ზეწოლა იმასთან დაკავშირებით, რომ მე კონკრეტულად მათ დასახულ მოგონილ გეგმას არ დავექვემდებარებოდი, მე შესაძლოა შემქნოდა პრობლემები. ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური აცხადებს, რომ ნინა ხატისკაცი ცრუობს, როდესაც შანტაჟზე საუბრობს. რაც შეეხება შანტაჟს, ეს მე მგონი არ არის გამართლებული მისი მხრიდან, რომ ასეთ რაღაცეებზე საუბრობს და ჩრდილს აყენებს ორგანიზაციას. ადამიანი, რომელიც ამდენ ხნის განმავლობაში მუშაობდა ორგანიზაციაში და თუ კი იგი ნამდვილად გრძნობდა კავშირს ამ ორგანიზაციასთან და ფიქრობდა, რომ ეს არის ნამდვილად კარგი ორგანიზაცია და ეგეთი რაღაცეები აქ არ ხდება, იმიტომ რომ თუ ეგეთი რაღაცები ხდება, მაშინ ნორმალურმა ადამიანმა არც უნდა იმუშაოს ამ ორგანიზაციაში. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ ყველაფრის განცხადება ძალიან არაეთიკურია. ნინა ხატისკაცმა მეცხრიარს ისფარული ჩანაწერი მიაწოდა, სადაც მისი, მარკ მალენისა და ეკა გიგაურის საუბარია ჩაწერილი. საუბარში ისმის, როგორ თავაზობს მარკ მალენი უკვე ყოფილ თანამშრომელს დუმილის სანაცვლოდ კომპენსაციას და მომავალ კარიერაში ხელშეშლით ემუქრება. იმის გამო რომ შენ თვლი რომ უსამართლოდ მოგექცენ, თუ შენ გადაწყვიტე რომ შენთვის მნიშვნელოვანია მსოფლიოს უთხრა რომ უსამართლოდ მოგექცენ, მაშინ მსოფლიო მოვა ჩვენთან და გვეტყვის რომ ჩვენ ნინას მოვექეცეთ უსამართლოდ. ჩვენ კი მოგვიწევს ამაზე პასუხის გაცემა. მე არ მინდა ამ პასუხის გაცემა. ჩვენ გავცემთ ამ პასუხს, მაგრამ მე არ მინდა. მე მირჩევნია ამაზე არ ვილაპარაკო. მე მირჩევნია თქვა რაიმე მსგავსი. ისიც რა ნინა დიდი ხანია მუშაობდა ჩვენთან და მან ბევრი კარგი რამ გააკეთა. მას ხავს პატარა ბავში და მას უნდა და წასვლა და ჩვენ მას მხარი დაუჭირეთ. და ის არაჩვეულებრივი ადამიანია. მედია ექსპერტ ია ანთაძის აზრით, ჩანაწერის გამოაშკარავების შემდეგ დასტურდება ეჭვი, რომ ხატისკაცის გათავისუფლება მხოლოდ შიდა ორგანიზაციული დაპირისპირება არ იყო. ეს ჩანაწერი პირადად მე მიდასტურებს ერთ ფაქტს, რომ ჩემთვის ძალიან უსიამოვნო. მიჩნდება ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც დადგება არჩევნების დღე და როცა სწორედ ესეთ კომპეტენტურ ორგანიზაციას კითხავენ აზრს იმასთან დაკავშირებით, რამდენად ლეგიტიმური არის არჩევნების შედეგი, რომელსაც ხელისუფლება აქვეყნებს, აი მაშინ უკვე შეიძლება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პოზიცია ჩვენთვის იყოს კითხვის ნიშნების მატარებელი. ნინა ხატისკაცი მისი გათავისუფლების პოლიტიკურ მიზეზე არ დღეს საუბრობს და აცხადებს, რომ ფარული ჩანაწერის მოსმენის და დაშანტაჟების მცდელობის გაგების შემდეგ დასკვნები თავად საზოგადოებამ გააკეთოს.